იგი სამეთით არ თავდება ბუნებრივია ცხოვრება ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეტაპია ჩვენთვის მაგრამ ამის შემდეგ გაცილებით უფრო მეტი საქმე და მეტი შრომა გვაქვს გასაწევი გამომდინარე იქიდან რომ მაისის ბოლოს ივნისის შუა რიცხვებში რატიფიკაციები დასრულდება და უნდა დავიწყოთ სრულფასოვანი იმპლემენტაცია უკვე ორივე ხელშეკრულების ამიტომ უკიდურესად მნიშვნელოვანია ჩვენი მეგობარი ბალტიისპირეთის და სკანდინავიის ქვეყნების დახმარება